Halo, გამარჯობა. გამარჯობა მეგობრებო. დღეს მე გადავიღებ ტანკი ონლაინის Let's Plays. კარგით, დავიწყეთ. თუ ვიდეოში რამე არ მოგეწონებათ, გთხოვთ დამიწეროთ კომენტარებში. გავიკეთოთ ახალი ტანკი ონლაინი. აქ ყველაფერი უნდა შევახსოვოთ და დავეთანხმოთ წესებს. Complete. და ეხა შევედით სულ პირველ რანგზე. ყოველ თამაშს შევეცდები, რომ სულ ახალ რანგებზე გადავიდე. თუ ტანკი ონლაინს თამაშობთ, გეცოდინებათ, რომ შემოვიდა ახალი იარაღი. ბევრისთვის ახალი იარაღი, დამწყებებისთვის, ვისაც ახალი ის ყავს. ვინც ახლა შემოვიდა, ზოგისთვის 400 ღირს ეს იარაღი. მე მაგალითად მაქვს სხვა მეორე ტანკიც, სადაც ზუსტად ის იარაღი ღირს 2000 კრისტალი. კარგით, ეხლა შევალ გარაჟში და ნახავ რა ღირს იარაღი, რომელიც ვინც იყიდა ყველას მოსწონს. მოდიშით ჩემი ინტერნეტი ცოტა ჭედავს. თან ბანდიკამი არ მაქვს დარეგისტრირებული, ანუ დაკრაკული. და მომიწევს ბევრჯერ დასტოპება. მაგრამ შემიძლია გადავიღო რამდენიმე ვიდეო და შემდეგ გავაერთიანო. კარგით. შევიდეთ იარაღებში და ჩვენთან ღირს 450 კრისტალი. ძალიან კარგია. აქ ვიყიდოთ ჩვენთვის სასურველი იარაღი და მე ვიყიდი twins, ძალიან მიყვარს ეს იარაღი. და სამწუხაროდ დამჭა მხოლოდ 400, მაგრამ არა უშავს 450 მალე ვიყიდ. მალე ავაკროვებთ. კარგით, ვასპი დავაყენეთ. აქ დავაყენეთ. და battles, ანუ შეჯიბრება, ომი. ამოვიჩიოთ ერთ-ერთი. მაგალითად ეს. და შევალ აქ. ეხლა დავასტოპებ ვიდეოს გადაღებას და როცა ჩაირთვება, ჩავთავ. ალო, მეგობრებო, კარგია, რომ როდესაც თავიდან იწყებ თამაშს, მაშინვე გაძლევს ბევრ ფულს. ეხლა ჩვენ როდესაც შევედი ამ ტურში, მომცა 200 კრისტალი. ეხლა შემიძლია რომ ვიყიდო ის იარაღი, მაგრამ აუცილებლად უნდა გადავიდე შემდეგ რანგზე. მოდიშით ჩემი ინტერნეტი ჭედავს, რადგან ბანდიკამი მაქვს ჩართული. ამას ნამდვილად ვიცი რომ ხედავთ. და მოკლათ ეს ადამიანი. მოკვდი! გთხოვთ დაასაბსკრაიბოთ ჩემი არხი და დაალაიქოთ. რადგან მე ახლახან დავიწყე იუთუბერობა და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ერთი საბსკრაიბი ან ერთი ლაიქი მაინც.
მეგობარო, გამატარე, გიცავ. ეს ვიდეო ვერ გეტყვით, რომ ჩემი პირველი ვიდეოა, არის ჩემი მესამე ვიდეო. და მე მგონი ხა მოვკლავენ და მოვკლეს. ნამდვილად ჭედავს დანკილანი ჩემთან, რა თქმა უნდა. ეს ჩემი ინტერნეტი ძალიან სწრაფია, უბრალოდ ეხა მაქვს Wi-Fi ჩართული. ამიტომაც ჭედავს ძალიან. ეხა ამ ჩემ მოწინააღმდეგეს ამ twins-ასაც მოკლავ. კიდევ Donkey Online-ში ის არის კარგი, თუ თქვენ მოწინააღმდეგეს ერთ ტყვიას მაინც მოარტყავთ, შემდეგ ვინც მოკლავს XP-ს გიმატებს. უკაცრავად წამზომი მაქვს დაყენებული, რადგან 10 წუთში ითიშება ჩემი ვიდეო, მაგრამ გადაწყვიტე, რომ გამეერთიანებინა რამდენიმე ვიდეო. ამიტომ პირობას გაძლევთ, რომ ეს ვიდეო 20 წუთიანი მაინც იქნება. გავიდეთ და აი ამ იარაღზე რომ გელაპარაკებოდით. აი ამაზე. ნუ მეჯახები მეგობარო. მე მგონი კარგად ვთამაშობ. ეს ნამდვილად და ჯანდაბა მოკვდი. აი კიდე მოკალით ერთი კაცის მოკლაზე გვაძლევს დამწყებებს, ანუ ახალ შემოსულებს 15 XP-ს. აი აქ ბოლო სადაც კრისტალების გვერდზე, სადაც ნიშანი არის, ის ნიშნავს XP-ს, სადაც ჩემი ტანკის სახელი წერია. მის გვერდით არის რანკი, რომელ რანკზე ხარ შენ. არის ყველაზე მაღალი, ეხლა შემოვიდა ახალი რანკი, ყველაზე მაღალი გენერალ ლეგენდარი. ადრე იყო გენერალ სიმუსი, მაგრამ როგორც ჩანს, სიახლე მოხდა და ახალი დაყენეს. და ღმერთო ჩემო, ვერც ერთი ტყვია ვერ მოვარტყი. ეხლა ხომ მაინც მოვარტყავ. და მოკვდი. ღმერთო. ვითა, ნუ მისლი ხელს. გიოცა. ესიც იყო. როგორც იქნა. მე მგონი სხვის ბაზას ვიცავ. მაგრამ არა უშავს. ღმერთო ჩემო. კარგით. შენ მაინც ხომ მოკლავ. ეხლა მალე გამეთიშება ვიდეო. მაგრამ არა უშავს. კარგით მეგობრებო,
გამიწყდა ვიდეო. 10 წუთი გავიდა და ვიდეო შეჩერდა, მაგრამ არა უშავს. თავიდან დავიწყე გადაღება და ამ ორ ვიდეოს გავაერთიანებ. ამ ვიდეოში აუცილებლად უნდა ავიდე შემდეგ რანგზე. და თუ გამიმართლა ვიყიდი იმ იარაღს. არის მოკალით და ნუ მჭიკაობთ. ძალიან სასტიკები ხართ, მეგობრებო. холод მაკლია 24 XP. ზებით რაღაც წერილები რომ მოდის წვანე დაგვიწევთ რა. დამინახე ეს, მაგრამ არა უშავს. მე ამას მოკვა. მაგრამ ვერ მოვასწრებ. ტყვი არ მოვარტყი, ამიტომაც თუ ჩემიანი მოკლავს მას XP მეც მომიმატება, რადგან მის მოკლაში მეც მიმეწყვის წვრილი. ესეთია ტანკიონანის წესები. და არა, ცოტა შეისაქმე მეგობარო. თუ არ გავიჭედე და გავიჭედე. ეხლა ჩემი საქმე ნამდვილად ცუდად არის. სანამ აი ამას ვნახავდი. და აი მოკალი. მხოლოდ ერთია და კაცის მოკლა ხარ დამჭა. ნამდვილად კარგი თავშესაფარები ყო მეგონი. არა, საშინელი თავშესაფარია. მოკვდი. მე მგონი ქართველიც არის. თუ ჩვენ დავაწოდოთ enter relax, ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ წერილი, შემდეგ ისევ enter-ით. მაგრამ ჩვენ სანამ უფრო მაღალ რანგზე არავალთ, არ გვაქვს უფლება რომ მივწეროთ ჩვენიანს. მაგრამ თუ ახალთ კუბიკს ან რომზე, თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ ნებისმიერი რამ წერილში. არა ჩანდაბა აი რა გამოიღო ჩემმა გაჭედვა. ეხლა თუ ავედი შემდეგ რანგზე და თუ გამიმართლა და თუ ვიყიდე ჩემთვის ასურველი იარაღი, მაშინ ცოტა ხანს კიდევ გავახცელებ ვიდეოს გადაღებას, რადგან ძალიან მაინტერესებს ეს იარაღი. ეს ნამდვილად ქართველი იყო. და ამ ტანგის მოკლაც და ჩვენ ავალთ შემდეგ რანგზე, რაც ძალიან კარგია. და არა, რატო დაიმალე? დაშ. არის. მაგრამ ვერ ვიყიდით ჩვენ იარაღს. კარგით, გამოვიდეთ ამ ტურიდან. მეც თავარია ავედი შემდეგ რანგზე და როგორც უკვე თქვი, ან შეიძლება არ მithქვამს, ყოველ ვიდეოში შევეცდები რომ ავიდე მაღალ რანგზე. და კიდევ ერთხელ გთხოვთ დამისაბსკრაიბეთ და დამლაიქეთ ვიდეო. თქვენთვის, ჩემთვის თქვენი ერთი ლაიქით ძალიან ბევრს ნიშნავს, რადგან ეხლა შემოვედი. ახალი იარაღი და ახალი ფერები. კარგით, ნახვამდის. მე ამით დაგემშვიდობებით.